შენ ხო არ იცი ხვალ წვიმა ხო არ არის გამოცხადებული? მე რა ვიცი ხვალ წვიმა არის გამოცხადებული თუ დარი, რომელი სინოპტიკოსი მემნახე? ამინდის პროგნოზში კი არ ვმუშაობ. სინოპტიკოსი ხარო ვინ გეუბნება, ინტერნეტში ან ტელევიზორში ხო არ მოგისმენია? არა, არ მომისმენია, არ ვიცი ხვალ რა ბარი ამინდი იქნება, რა ვიცი მე. კაი ხო, ჯანდაბას, არ მაინტერესებს ამინდი. შენ ის ხო არ იცი დოლარი რა კურსში არის ნეტა, რა ღირს დოლარი? რა ვიცი მე დოლარი რა ღირს, რომელი ვალუტის გადამსვლელ ჯიხურში ვმუშაობ ან ბანკის მოლარე ვნახე, რა ვიცი მე დოლარი რა ღირს. კაი, თუ არ იცი, არ იცი, ჯანდაბას. შენ ის გეცოდინება ბათუმის მარშრუტკა ხვალ რომელ საათზე გადის, ან რა ღირს მგზავრობა ხო არ იცი? მე რა ვიცი რომელ საათზე გადის ბათუმის მარშრუტკა, ან რა ღირს, რომელი ახლა ავტოსადგურის მოლარე მემნახე. შენ ხო კაცს ვერაფერში გამოადგები, არაფერი არ იცი ამ ქვეყანაზე. რა იყო, ჭურში ხო არ გძინავს? რომელ ჭურში შევეტევი მე დასაძინებლად? ჭურში კი არა, ალბათ დიდ გამოქვაბულში გძინავს. ის მაინც მითხარ რომელი საათი არის. მაგეც არ იცი? მაგ კი ვიცი, მაგრამ შენ ვერ ხედავ კედელზე რამხელა საათი კიდია? კი ვხედავ, მაგრამ მე შენიდან მაინტერესებს. რომელი საათია და ახლა იწყება ინფორმაცია, ხო და გეიგებ ამინდსაც და ვალუტის კურსსაც რო გაინტერესებს. მერე მე რომ მეკითხები აქ.